ქვევრის ღვინის დაყენების ტრადიციული მეთოდი პირველი ქართული არამატერიალური კულტურული მემკვიდრეობის ძეგლია, რომელსაც UNESCO-მ არამატერიალური კულტურული მემკვიდრეობის დაცვის კონვენციის ამოქმედების შემდეგ ძეგლის სტატუსი მიანიჭა. ჩვენ ძალიან მოხარულები ვართ, რომ ეს პროექტი შევაფასეთ. როგორც ჩვენ ვიცით, ღვინის დაყენება, დაგემოვნება ძალიან მნიშვნელოვანია საქართველოს კულტურული მომავლისთვის. ასევე უნდა აღვნიშნოთ, რომ საქართველო ამ საქმეს თავს შესანიშნავად ართმევს. გილოცავთ ამ წარმატებას მთელი გულით, რადგან მე ქართველი ხალხი საოცრად მიყვარს. კომიტეტის მიერ მიღებული გადაწყვეტილება არა მარტო ქართველი ხალხისთვის იყო მნიშვნელოვანი, არამედ ჩვენთვისაც, რადგან ის ასახავს ღვინოს დაყენების ძველ ტრადიციებს. კულტურის სამინისტროში 2012 წლიდან შეიქმნა მრავალდისციპლინარული სამუშაო ჯგუფი, რომელმაც UNESCO-ს ნომინაციაზე წარსადგენი დოკუმენტაცია მოამზადა. UNESCO-ს მოთხოვნით ქართულმა მხარემ კვევრის ღვინის დაყენების ამსახველი 10 წუთიანი დოკუმენტური ფილმი წარმოადგინა, რომლის რეჟისორიც მერაბ კოკოჩაშვილია. კვევრის ღვინის დაყენების მრავალწლიანი გამოცდილების დაცვა და ქართული ღვინის პოპულარიზაცია საერთაშორისო ბაზარზე. ასეთ შედეგსელიან ქართული დელეგაციის წარმომადგენლები UNESCO-ს მთავრობათა შორისი კომიტეტის გადაწყვეტილების შემდეგ. უფრო დაცული იქნება ქვევრის ღვინის დაყენების მეთოდი, უფრო პოპულარული გახდება ქვევრის ღვინო და საერთოდ ქართული ღვინის კულტურა გახდება უფრო პოპულარული ბევრად და რაც კიდევ იმას ნიშნავს, რომ ეს წინ წაადგება საქართველოს მომავალს, თუნდაც ეკონომიკური პერსპექტივიდან გამომდინარე. ეს მოვლენა გადაიმთავრარი მეტად სასიხარულო, გულისხმობს და უზარმაზარ პასუხისგებლობას აკისრებს წევრ სახელმწიფოს, რათა მოახდინოს ამ ელემენტის ადეკვატური დაცვა და ხელშეწყობა ეროვნულ დონეზე. ქართული მხარის მიერ უკვე შემუშავებულია არამატერიალური კულტურული მემკვიდრეობის შესახებ კანონპროექტი, რომელიც უახლოეს მომავალში განსახილველად პარლამენტს წარედგინება. ვისაუბრებთ არამატერიალური კულტურული მემკვიდრეობის კანონზე, რომელიც დაგვეხმარება სწორედ ამ ჩვენი ტრადიციების, შეულებების, თუ შეიძლება ცალკეულ შემთხვევაში საგნების შემონახვაში, შენარჩუნებაში, განვითარებაში. საქართველოს ტერიტორიაზე აღმოჩენილი უძველესი მარანი და ყურძნის წიპწები ძველი წელთაღრიცხვის მე-6 ათასწლეულებით თარიღდება. უზარმაზარ მიწით დაფარულ ციხის ქვევრებს ღვინის დასაყენებლად და შესანახად ქართველები სწორედ ამ პერიოდიდან იყენებდნენ. დღეს კი დაახლოებით 8000 წლიანი გამოცდილების შემდეგ ქვევრის ღვინის დაყენების უძველესი ქართული მეთოდი სოფლიო მასშტაბით არამატერიალური კულტურული მემკვიდრეობის ძეგლად აღიარეს.